პირველი იქნება თუ ბოლოა ეს გურიაში. რატო გავჩერდი? გაჩერდი ამ ფარულს. ანიეთია ერთი, ხო? გაჩერდი. ლაიტი გურუ შოპატაურელი და უნტი შოპატაურელი გაჩერდი. დედა პარკოვაბროზო. გეტყვი. მე რომ მოყვებ ისტორიას, ისე იგი, ეხლა უნდა გავალაროზო სიტუაცია. მე მოგიწევთ აქ ერთ აბსერები არიან, რა მოხდა ჩოხატაურში და ტი მომ დავიწყებ ფინანსო სერიოზულად დავიწყებ დიდი მადლობით გარდა სამინისტროს მიმართ ამ სერიოზულად გამოხატა მეც და თემ ჩოხატაური რაიონი დამეთახმება რომ მართლა შეიძლება ეს სკოლა დავთავაზა უკვე სოფელი ციფნარეს ციფნარში დი და ორი კიდე შეიძლება და რო აზი მადლობეთ რა გუთებს ის პროექტის გაფილმული მაგდა, იქაც ვიღავ, იქაც ვიღავ. მაგრამ როდესაც ციფნარში სკოლა გაიწყეს, მაშინ მოხდა ასეთი შემთხვევა, ეს მინდა მოგიყვეთ, ვინც არ იცის, ეს მინდა ვიცის მეგონი, ისტორია თუ არა. ხო, ხო და იყო დღესასწაული, მართლა ჩემი სოფელი დღესასწაულობდა, რომ ესე იგი ძალიან ლამაზ სკოლა გაიწყეს სოფელ ციფნარში. და ეს მე თვითონაც არ მომხარდა, მასო გულად შემიშვილი სექტორის კი მოვიყვანე, რომ ესე იგი ლების სიმძარე შენებაშია და არან აშენებული თბობაში ერთიმაქენებს უყურებდი, მაგრამ აშენებული თბობა თურმე ძალიან კარგი ყოფილა რომ უყურებდი ამ შენებას. იქ ორი პატარა შენობის კონცერტი გამართა, ცეკვავდნენ პატარები და ღეროდნენ და მათ შორის სოფელ გუთოვიდან მოვიდა ორი სკოლის მოწაფე, ძალიან ლამაზი ბიჭი და ძალიან ლამაზი გოგონა, რომლებიც წარმოადგენს ნოდა გუმბადის ცნობილი ნაწარმი იმიდან გამოსვლისგან მე ვხედავ ზეს რაღაც ფრაგმენტი. მე გვერდზე მიდგას ხალბატონი თამარ სანიკიძე, მეც იქიდან ნუ დრო დაიწყეს ამათმა, ეს ამოვიდა ეს გოგონა, რომ ხატია მოგეხსენება თუ მაგარი და ეკითხება ზური იმასა, სოსოია, სოსოია, როგორია ჩვენი სკოლა? კიდე გაიხატია ვერ ხედა. რო ამ სკოლას ვერ ხედა და გაყვნენ, წაყვნენ, წაყვნენ და რა მითხრა ექიმმა ბათუმში, ექიმმა მითხრა რომ ესე იგი გუთურში რო სკოლა შეიძლება თვალები მაშინ აღიქვია. ხო და ეს ბავშვები აკეთებდნენ რა. ამ თამარმა გამომხედა მე, მე ვთქარი მე არა პერჩუა ჩემება, საერთოდ ამ ამაში მონაწილეობა არ მემიღია. ასიკოს რაზეთი. შემდეგ, ხო, აბა, ხო და უეცოთ ეკითხება, სოსოია მინისტრი ახანეა, ხო, კითხა. ხო და იმან უთხრა, რო კიო და მიმიყვანე მინისტრდონა. ეს თავიდან მართლა ბრმა მომდა, ბრმა ხო არის, ეს კომბო მეთქი ვიფიქრე, ისე საკითხულიოდა და ესე გაიშვია ხელი და თამონას ცელები მოატყო, მოკიდა ხელი და ჩემო საპოლიტიკო მინისტრო ამიშელა. სკოლა გუთურშიო თხო. აი ამ მომენტის შემდეგ თამარმა იქვე უთხრა იქ თავის იმებს, რომ უნდა გავეთვალისწინოთ ეს რა ისეთი ის არის. ამის შემდეგ მოხდა ახლა პრაქტიკულ საბჭოზე გადავიდეთ. სკოლაში აღარ შემოშვეს ბავშვები კულტურის სკოლაში, იმიტომ რომ ინგრევა და სახელმწიფო ავარიული. ავარიულია და შესულები არიან სადღაც რაღაც ადმინისტრაციულ შენობაში აგერადი. მე ვიყავი ქალბატონ თამართან ვილაპარაკე თამაზე, დაურეკა კეთის იმას კითხან, მოკლედ მე ვიცი რომ არ არის ეს შესული, მაგრამ აგერ არის ფინანსთა სამინისტრო. და ეს სიტუაცია რაც ახლა მე მოვყევი, ისეთია რომ მე სოფელს დავპირდი გუთურში, რომ ეს აუცილებლად მოხდება მეთქი და აი ამ გაგებით ვლაპარაკობ რომ ბუნტი უნდა მოვაწყო გურიაში, რომ სოფელს გუთურში სკოლის შენობა უნდა დაიწყოს აუცილებლად.